ჩვენი გუნდის ლიდერობაც არ შეიძლება იყოს ინდულგენცია. ეს გახმაურებული გამოძიებაც იქნება პრევენცია, რომ ბიუჯეტით გამდიდრება არავის შერჩება, ნინო წილოსანი გეუბნება. როგორი მკაცრი ხარ ნინო, ძალიან მკაცრი ხარ. აი ამას ამბობს ძვირფასო მეგობრო ადამიანი, რომლის ოჯახსაც სასამართლომ 65 მილიონი აპატია და თურმე ღარიბაშვილის ფაქტით როგორი შეშფოთებულია. ეტყობა ბიძინა ჯერ იმ სახლს არ მიდგომია, კავკასიონი რო გადაჭერი და ზედ რომ წამოჭიმე კახეთში, იმიტომ რომ ჯერ ბარში ასუფთავებს ქონებებს ბიძინა და მთაშიც მალე აპირებს. მთავარია ბიძინა ივანიშვილს ყელში არა მოუვიდეს ამდენი უმსგავსობა, მე მithქვამს. მართლაც შეიძლება ამოასხას ბიძინას ამ ყველაფერმა და მიყაროს. მიყაროს ეს ყველაფერი და წავიდეს საერთოდ. დაემიყაროს და წავიდეს. არ ვიმსახურეთ ჩვენ ამ ღვთისნიერ კაცს, დაეწავიდეს მთელი ოცნებიანად. ეს ქვეყანა ღირსი არ არის არაფრის. ღირსი არ არის არაფრის და ღირსი არის იცი რისი, რომ ჩალპეს ამ ევროპულ დამპალ ცივილიზაციაში და იმ ევროპული 2000 ევროიანი პენსიით იშიმშილოთ ამ ჩვენმა უმადურმა პენსიონერებმა. 20 ლარით რომ მოუმატეს და გადაყვნენ თავს. არაფრის ღირსები არ არიან, არც ერთი, არც ერთი. ყაველაშვილის ადმინისტრაცია 12 ტელევიზორს და 4 დასადგამს ყიდულობს 17 400 ლარად. აი გამაგებინეთ რა თუნდათ პრეზიდენტს 12 ტელევიზორი. აი რაში სჭირდება? 12 ტელევიზორი რა თუნდა? 12 ტელევიზორის ნაცვლად გეყიდა 5 შეკაი ადამიანი და დანარჩენი ფულით ღობე გაგემაგრებინა, ის ჯობდა მოღიავებული რო გაქვს ეგ ეზო და ვიღაცა გზააბნეული რომ შემობოჟიალდეს და დაგამხოს, მერე რას აპირებ? უყურე მერე მაგ ტელევიზორს და გაერთე ფეხბურთები. ფეხბურთებისთვის ყიდულობს ალბათ, აბა რისთვის იყიდეს? განათლების სისტემის რეფორმა ძალიან მნიშვნელოვანია და ცოტა დაგვიანებულიც. განათლების სისტემა რომ მნიშვნელოვანია და დაგვიანებული, ზუსტად მაგის წყალობით ხარ დღეს დედაქალაქის მერი კახიდან. ამიტომ მოერიდე ხოლმე ზუსტად რაღაცა ეგეთ მსგავს განცხადებებს. ამიტომ ხო, ჯობია, ხო, იმიტომ რომ სხვა რა შეიძლება ითქვას. გადაცემის სპონსორია ესენსი. გერმანული დეკორატიული კოსმეტიკა და აქსესუარები ექსკლუზიურად PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.